ამარ ჯობათ მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში წარგიდგენ საკუთარ თავს, მე ვარ ლადო იმედაძე, განათლების მარტვის საინფორმაციო სისტემის პროექტების მენეჯერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა პირველ რიგში გითხრათ ყველას აქტიურობისთვის, ინტერესისთვის, ბოდიში მინდა მოგიხადოთ ცოტათი დაგვიანებისთვის და მინდა პირველ რიგში შევთანხმდეთ თქვენთან ჩვენი დღევანდელი ვებინარის ფორმატზე. ესე იგი, მე მგონი ჯობია, რომ ახალ ვებინარია გასაგებია, რომ ესე იგი იქნება აუცილებლად კითხვა-პასუხის რეჟიმიც. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ახალ ბევრნი ხართ, აი 1000-მდე ადამიანი არის უკვე შემოსული, მე ვხედავ. ჯობია, რომ ესე იგი ჯერ გავიაროთ ფუნქციონალი. უბრალოდ მანამდე ჯობია, რომ ერთი-ორი სიტყვით იმ თემებთან დაკავშირებით, რაც ჟურნალს ეხება, თეორიული პატარა რაღაცა ექსკურსი გავაკეთოთ, მერე უშუალო ფუნქციონალზე გადავიდეთ და ამის შემდეგ უკვე ჩავთავთ კითხვა-პასუხის რეჟიმს, სადაც, ნუ, თქვენს მიერ დასმულ კითხვებზე მე და ჩვენი დამხმარე მოდერატორები გაქცევთ აუცილებლად პასუხს. კარგით, პირველ რიგში, ესე იგი, ორი სიტყვით ამ ჩვენ ახალ ელექტრონულ ჟურნალთან დაკავშირებით. თქვენ ხართ მასწავლებლები, ბევრი თქვენგანი, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ მონაწილეობას იღებდა ელექტრონული ჟურნალის დანერგვის წინა მცდელობებში და მაგრამ გეტყვით პირდაპირ, რომ ესე იგი სამწუხაროდ ის მცდელობები იყო წარუმატებელი, იმიტომ რომ ჩვენ ინფრასტრუქტურა ძალიან არ გვიწყობდა ხელს. ახალი ჟურნალი შეიქმნა თვისობრივად ახალ პლატფორმაზე, ეგრეთ წოდებული ვებზე ბაზირებული არის ესეც, მაგრამ ანუ საიტი არის, ინტერნეტი გვჭირდება, ინტერნეტში კონკრეტულ მისამართზე ცდომა, რომ ვისარგებლოთ ჟურნალით, ხო? მაგრამ აბსოლუტურად სხვა პლატფორმაა, როგორც გითხარით, არის ძალიან ბევრი საშუალების კონე, მათ შორის მაგალითად სხვადასხვა როლების ჩამატების საშუალება მოგვცა ჩვენ ახალმა ელექტრონულმა ჟურნალმა, რაც გულისხმობ, ესე იგი, სასკოლო პროცესში ჩართული ყველა სუბიექტი ფაქტიურად, ყველა სუბიექტს აქვს თავისი შესაბამისი როლი, შესაბამისი უჯრა, შესაბამისი ნაწილი ამ ჩვენ ელექტრონულ ჟურნალში. რის საშუალებასაც სამწუხაროდ წინა ელექტრონული ჟურნალი არ გვაძლევდა და, ნუ, მაგალითად აი მშობელს რო ქონოდა თავისი როლი და თავისი საშუალება ქონოდა, რომ დაუშვათ თავისი შვილის მოსწრება, დასწრება, ნებისმიერი ინფორმაცია, ურთიერთობის საშუალება ქონოდა დამრიგებელთან, მასწავლებლებთან, ყველაფრის ნახვის საშუალება ქონოდა, აი ამის საშუალება არ ქონდა წინა ჟურნალს, მესმის, რომ ნუ, ეს ცოტა უცნაური იქნებოდა, იყოს ელექტრონული ჟურნალი, იყოს რაღაცა სოფტი, ხო, და ამ დაუშვათ ალბათ სიკეთით ვერ სარგებლობდეს მასწავლებლის გარდა სხვა ვერავინ, ხო? ეს ნონსენსი არის, რა თქმა უნდა. ახალი ჟურნალი გვაძლევს ამ საშუალებას და გეტყვით, რომ ახალ ჟურნალში ყველა სკოლის, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში მონაწილე სუბიექტს აქვს თავისი ნაწილი, თავისი როლი. აქვს მასწავლებელს, აქვს სამკე ცოტა განსხვავებული როლი დამრიგებელს, რომელიც არამხოლოდ იმ საგანს ხედავს იმ კლასთან დაუშვათ, სადაც რასაც ასწავლის, არამედ თავის დამრიგებლოს ყველა საგანს ხედავს, ხო? ბუნებრივია, ესეც უნდა იყოს. ასევე აქვს დირექტორს თავისი როლი და, როგორც ვთქვით, მშობელს. Ну, метиц გათვალისწინებული არის ასევე მოსწავლის როლიც, ანუ ახლოვებით იდენტური არის მშობლის და მოსწავლის მხარეები. უბრალოდ მოსწავლეს თავის მოყოლებლად შეიძლება შესვლა და დათვალიერება, რაც მას სურს და წაკითხვა მისთვის განკუთვნილი დაუშვათ შეტყობინებების, ხოლო, ну, მშობელს ცხადია თავისი, ხო? როგორ ხდება როლების შვილება და ასე შემდეგ, მამას მე თქვენ, რა თქმა უნდა, პროცესში გაჩვენებს უბრალოდ, ხო? კარგით, ესე იგი,
თქვენ ახლა ეს უნდა ხედავდეთ ჩემს მონიტორს, მე გაზიარებული მაქვს ჩემი მონიტორი და ну, პრინციპში შეგვიძლია უკვე გადავიდეთ უფრო პრეზენტაციის ნაწილზე. მანამდე მინდა მაინც ორი სიტყვით კიდევ გითხრათ, რომ ძალიან მინდა კი არ გითხრათ, გთხოვოთ უბრალოდ, რომ ну, ძალიან ფორსირებულ რეჟიმში გვიწევს ჩვენს მუშაობა. ჟურნალი ეხა ეპიდემიოლოგიური სიტუაციის მიუხედავად მაინც ინერგებოდა. ჩვენ სადაც 400-მდე საპილოტო სკოლაში ეს უკვე დანერგილი გვაქვს. უბრალოდ, როგორც გითხრათ, ინფრასტრუქტურის შესაბამისად მიყვებოდით აი ამ პროცესს და ну, ცნობილმა ვითარებამ კორონავირუსთან დაკავშირებით გაიძულა გაცილებით უფრო ფორსირებულად, გაცილებით უფრო დაჩქარებულად, ესე იგი დაგვენერგა ელექტრონული ჟურნალი. ამიტომ თუკი აი რა ვიცი მასიურად რომ დაიწყებთ თქვენ ამ ჟურნალის მოხმარებას, თუკი რაიმე პატარა ხარვეზი იქნება, რომლის აღმოფხვრასაც ჩვენ ნუ ძალიან შევეცდებით, რომ ძალიან მოკლე ხანში მოვახდინოთ, ძალიან გთხოვთ რომ აი გაგებით მოეკიდოთ ამ ამბავს, რადგან ნუ ჩვენს ფიზიკურად ვერ მოვასწარით ყველაფერი ის, რისი მოსწრებაც გეგმით გაწერილი ну, შვიდი პერიოდისთვის, თავშოთ გეგმით გაწერილ ვითარებაში გვინდოდა, ხო? და ამაზე წინასწარ გიხდით ბოდიში. ну, სამაგიეროდ, ესე იგი, თქვენ მხარდასაჭერად, ესე იგი, არის რაღაც გარკვეული ну, ინსტრუმენტები შეუძლია დავარქვათ შემუშავებული. ესე იგი, ну, პირველ რიგში ეს იქნება ცხელი ხაზი. ცხელი ხაზის ნომერს, ამ ყველაფერს აი ხა თქვენ ხარდაჭერ მექანიზმებთან დაკავშირებით მე თქვენ ჩვენი ვებინარის ბოლოს აგიწევთ PDF ფაილად. შეგიძლიათ ნახოთ, რაც გადავღოთ სკრინს ფოტო, ან პრინტ სკრინი გააკეთოთ. ეს ინფორმაცია ისედაც დაიდება ჩვენი მოდერატორების მიერ ჩვენი ვებინარის პროცესშიც. მაგრამ ნუ მე გავაჟღერებ, ესე იგი, ცხელი ხაზი იქნება მობილიზებული, უკვე გადამზადებულები არიან ცხელი ხაზის ოპერატორები და ნუ ძირითად დატვირთვას, ესე ვთქვათ, ცხელი ხაზი მიიღებს აი ჟურნალთან დაკავშირებით. 2200-220 ეს არის ჩვენი ათლების სამინისტროს ცხელი ხაზი მოგხსენება. გარდა ამისა, სოციალური ქსელი Facebook-ი, ემისის განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის Facebook-ი, სადაც მუდმივ რეჟიმში ასევე Facebook ოპერატორი იქნება ყურადღებით, რომ უპასუხოს თქვენს მიერ მიწერილ შეკითხვებს. ამის გარდა შემუშავებული გვაქვს ჩვენ ვიდეო ტუტორიალი, ეგრეთ წოდებული ვიდეო ტუტორიალი, ვიდეო ინსტრუქცია მოდულებად დაყოფილი. აი თითო მოდულს, მაგალითად კალენდარი, მაგალითად უშუალო ჟურნალი, ხო, მაგალითად არ ვიცი რა, უშუალოდ კლასები და ასე შემდეგ. აი ესე მოდულებად დაყოფილი, შესანიშნავად ჩემის აზრით შედგენილი ტუტორიალი არის სახელმძღვანელო, რომელიც დაიდება პლატფორმაზე LG. ალბათ უმეტეს თქვენგანისთვის დაცნობი არის ეს პლატფორმაც. მანდვე დაიდება ჩვეულებრივი PDF ბეჭდური სტატიკური ტუტორიალი, ინსტრუქცია, მოყვარების სახელმძღვანელო, რა ვიცი, რა თქმა უნდა ის დავარქვათ. ასევე დღევანდელი ვებინარის ჩანაწერიც დაიდება პლატფორმაზე LG. აი ეს ყველაფერი იქნება, ვთქვათ, თქვენს არსენალში რაიმე ხარვეზის, არა მარტო ხარვეზი, შეიძლება არაფერი ხარვეზი არ იყოს, უბრალოდ რაღაცა დაგავიწყდეთ, რაღაცა ვერ გაიხსენოთ, ხო? აი ყველა აი ამ უსიამოვნო ფაქტის აღმოსაფხველად აი ეს მექანიზმები გვაქვს შემუშავებული თქვენს დასახმარებლად და ხარ დასაჭერად, თალმედია არაფერი არ გამომჭა, ხო? კი ბატონო, გადავიდეთ მოდით ფუნქციონალზე, უკვე უშუალოდ გადავიდეთ ფუნქციონალზე. თქვენი მონიტორის სრული ზომა რო ასე ვთქვათ გამოვიყენოთ მე, ოდგები და ეხა ჩემს ვიდეო გამოსახულებას. ავთიშავ.
ბატონო. მაშასე ესე იგი. ჭირდება ინტერნეტი. ეს არ არის შეზღუდული, როგორც ძინა ჟურნალებთან დაკავშირებით იყო. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ადგილიდან, სადაც არის უბრალოდ ინტერნეტი, გქონდეთ სტუმრო ელექტრონულ ჟურნალზე. იქნება ეს სახლი თუ ანუ არ არის აუცილებელი იყოს ეს სკოლის ან რაღაც სასწავლო დაწესებულების შიდა პერიმეტრი. ნებისმიერი ადგილიდან ეს არის სრულიად ხელმისაწვდომი. და ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ უნდა, რა თქმა უნდა, ჩავწეროთ მისამართის ჩასაწერ შესაბამის ველში. ჩვენი ელექტრონული ჟურნალის ვებ მისამართი, ანუ online school emis g online school emis g და ესეთი გადახალისებული, ვისაც ნანახი ჰქონდათ წინა ჟურნალების ინტერფეისი, გადახალისებული და ჩემი აზრით ბევრად უკეთესი, რასთან ბევრად უფრო მომხმარებელზე ორიენტირებული არის ეს ჩვენი ახალი ჟურნალი თავის ფუნქციონალით, ხო? და გასაგებია, რომ როგორც ნებისმიერ ასეთ ელექტრონულ სივრცეში, აქაც წვდომისთვის ჩვენ გვჭირდება, რომ ჩავწეროთ ჩვენი მომხმარებელი და ჩვენი პაროლი. მომხმარებელი თქვენ წინასწარ მინდა გითხრათ, რომ ყველას უკვე გაქვთ. ეს არის უნიფიცირებული ემისმიერ შექმნილი მომხმარებელი, რომელსაც თქვენ დაწუნებულობა უმეტეს თქვენგანი უკვე იყენებთ. კარგი ხანია. იყენებთ სკოლების მართვის საინფორმაციო სისტემაში, მაგალითად შესასვლელად, ხო? აი დავუშვათ რო იყო სქემი, განვითარების სქემის, ხო, პედაგოგის განვითარების სქემის რაღაც აქტივობები. ასევე, ნუ სხვა ბევრი, ნუ ვინც დავუშვათ შეიძლება რომელი თქვენგანი ხმარობდეს დოკუმენტების ელექტრონულ სისტემაზე. მოკლედ მოხმარებელი არის ერთი და იგივე ამ ყველა ჩვენ განათლების სამინისტროს მიერ მოწოდებულ ელექტრონულ სისტემებზე. უნივერსალური მოხმარებელი არის, რა თქმა უნდა, პაროლიც შესაბამისად ის არის, ასეც თქვენ აქამდე იყენებდით. პაროლი თუ ვინმეს არ ახსოვს, თუ ვინმეს მოხმარებელიც არ ახსოვს, დაუშვათ, ხო? არც ეს არის დიდი პრობლემა. მაგალითად, აქვე შეგიძლიათ ნახოთ, რომ არის პაროლის აღდგენის შესაბამისი დირექტორია, ოღონდ უნდა გვესმოდეს, რომ თუ თქვენ პაროლს შეცვლით, ეს პაროლი როგორც უკვე ვთვლით, ახალ მოხმარებელი ვთვლით, მოხმარებელი ახან არის უნივერსალური, შეიძლება ყველა იმ სისტემაზეც, რასაც თქვენ ჟურნალის გარდა გაქვთ წვდომა, ხო? Teams-ში მაგალითად და ასე შემდეგ, ხო, ბარემ ვიტყვი, რომ ესე იგი არ უნდა აგვერიოს, ესე იგი Microsoft Teams-ი, ხო, ის პლატფორმა, რომელსაც შედარებით დიდი ხანი არ არის, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ხო, და ელექტრონული ჟურნალი არ არის ერთ და იგივე, რა თქმა უნდა, ხო, ეს გვესმის. ელექტრონული ჟურნალი არის აი ეს მისამართი online school MSG, მას Teams-თან არაფერი საერთო არ აქვს, თუმცა საერთო აქვს სკოლების მართვის ელექტრონულ სისტემასთან, ეგრეთ წოდებულ e-school-თან, ხო, რომელთანაც არის მთლიანად ინტეგრირებული და მთელი ის ინფორმაცია, რომელიც არის e-school-ში, ნუ იმის ინფორმაციის ნაწილი, რომელიც ჟურნალს ეხება, რა თქმა უნდა, მთლიანად აისახება ელექტრონულ ჟურნალშიც. შესაბამისად, ცვლილება, რომელიც შევა e-school-ში, დავუშვათ განრიგი, დავუშვათ თქვენი პირადი მობილური და ასე შემდეგ, ხო? თქვენზე პირადი ინფორმაცია ან რაღაცა განრიგთან დაკავშირებით, ან უფრო მოსწავლესთან დაკავშირებით, იმ კლასის მოსწავლესთან, რომელსაც თქვენ ასწავლეთ. ეს ავტომატურად პირდაპირ აისახება ელექტრონულ ჟურნალში. კარგით, ესე იგი, კიდევ ერთხელ მე, თუ თქვენ არ გასურთ ან თქვენი მომხმარებელი ან პაროლი, არ არის ეს პრობლემა, შეგიძლიათ მიმართოთ სკოლის ადმინისტრაციას, შეგიძლიათ თუ ცხელხაზზე ჩვენთან დარეკვით მოაგვაროთ ეს პრობლემა, მოკლედ არაფერი ტრაგედია ამაში არ არის. ამ შემთხვევაში ჩვენ სატესტო მომხმარებელს გამოვიყენებთ. მაგალითად, ვინმე ნინო გიორგაძე. პაროლიც, რა თქმა უნდა, სატესტო იქნება. იგი, შევიყვანე მომხმარებელი, შევიყვანე პაროლი და ვაჭერ ღილად შესვლა. აი, თავფურცელი აი ესეთი არის ჩვენი ჟურნალის. ეს არის კვირის კალენდარი უბრალოდ, მეტი არაფერი. ეხა თითოეულ მოქმედებას მე შევეცდები, რომ
როგორც ეს კურსორით, ასევე ვთქვათ, ვერბალურადაც შედარებით უფრო დავაჭი, ანუ რა ნელა გავაკეთო ეს ყველაფერი, რათა თქვენ თვალყურის სტევნების საშუალება გქონდეთ. მაშასე პირველი, რაც მინდა განახოთ, არის აი ზედა მარჯვენა კუთხეში ინფორმაცია მომხმარებლის შესახებ, ხო? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მომხმარებელი არის ატესტოს, არ არის რეალური მომხმარებელი, რეალური მასწავლებელი, ხო? და სხვადასხვა რაღაცის გაკეთება შეგვიძლია აქაც. აი შევიდეთ და ნახოთ მაგალითად. დიდი პირველი არის პირადი ინფორმაცია. პირადი ინფორმაცია მომხმარებელზე, კონკრეტულ მომხმარებელზე, ვინც შედის შესულია სისტემაში. დავაჭიროთ, ნახოთ მაინც რა ინფორმაცია. Ну, სახელი, გვარი, ესე იგი პოზიცია სკოლაში, ამ შემთხვევაში დირექტორია, ტელეფონის ნომერი, სკოლა, ეხა სკოლა არ გაგიკვირდეთ, რომ ემის წერია, ეს არის სატესტო სკოლა. რა თქმა უნდა, თქვენ შემთხვევაში იქნება ის სკოლა, სადაც თქვენ მუშაობთ. პირადი ნომერი, ცხადია, ეს პირადი ნომერი არ არის რეალური პირადი ნომერი. იქნება რეალურ რეჟიმში თქვენი პირადი ნომერი, ცხადია. კონვერტი არის აქვე, მინდა გითხრათ ბარემ, კონვერტი ეს უნიფიცირებული, უნივერსალური, რა ვიცი, ყველგან ეს არის, სწორედ შეტყობინებას ეხება საქმე, ხო? სწორედ ყველა ელექტრონულ სისტემაში თუ თქვენ შეტყობინება მოგივათ, აქ აინთება ესეთი ლურჯი პატარა ბუთულა, რომელიც გვატყობინებს, რომ უნდა შევიდეთ და ვნახოთ ჩვენთან გამოგზავნილი შეტყობინება. წინასწარ ცოტა გაუსროთ მოვლენებს და თქვათ, რომ ამ ელექტრონულ ჟურნალს ძალიან გამართული მოსახერხებელი და კარგი ჩატის ფუნქცია, მოდული გააჩნია. კარგით, ესე იგი რა არის კიდევ, ну, რომელსაც ხადია მიუბრუნდებით ფუნქციონალის გასწორების პროცესში. რა არის კიდევ აქ პირად ინფორმაცია? პირად ინფორმაციაში კი არა, მომხმარებლის მოდულში შევდივართ. როლის შეცვლა. როლის შეცვლა, ესე იგი, გასაგებია, რომ სკოლაში ერთ მომხმარებელს ერთი როლი აქვს სკოლის შიგნით გულის, ხო, თანამდებობის, ხო, მაგალითად. და ნუ სუბორდინაციულად არის ეს თანამდებობები, ხო? ეხლა თუ არის და უშუალოდ დამრიგებელი, იქნება დამრიგების როლი, არა მასწავლებლის, ხო? თუ არის დირექტორი და ამავე დროს დაუშვათ შეიძლება, რა თქმა უნდა, ასწავლიდეს გარკვეულ კლასს, გარკვეულ საგნებს, იქნება როგორც ამ შემთხვევაში არის მაგალითად დირექტორი, ხო? მაგრამ ეს არ ეხება დაუშვათ, თუ კი არის მასწავლებელი და ამავე დროს იგი არის მშობელიც, ხო? ამ შემთხვევაში დაუშვათ, მას ორი როლი აქვს, ხო? ორი ხედვის რეჟიმი აქვს, ასე ვთქვათ, ელექტრონულ ჟურნალში, ხო? და ну, აი როგორ ხდება როლის ცვლილება. ვაჭერთ უბრალოდ როლის ცვლილებას. გამოდის ესეთი მარტივი დიალოგური ფანჯარა, სადაც ნუ პირველი რა გვეუბნება, რომ უნდა ჩამოშალო და ავირჩიოთ როლი. აი ნახეთ, აქ ესე გვაქვს ახლა სატესტო ჩვენ დამატებული, რომ ეს ადამიანი, ეს ნინო გიორგაძე არის თან დირექტორი, ნუ თან მეურვე, ანუ მშობელი. დავაჭერ, ავირჩიოთ მეურვეს. ამ შემთხვევაში უნდა ავირჩიო ბავშვი აუცილებლად, ხო? გამოდის, ესე იგი, ну, ერთზე მეტი რო იყოს, რა თქმა უნდა, ყველა იქნებოდა აქ. ამ შემთხვევაში არის ვალერი, ხო? ვალერი ხუნაშვილი მშობელი. თუ ეს ყველაფერი კორექტულია, აი ამ მრგვალ პატარა ღილაკზე დაწკაპუნებით მოინიშნება და არჩევის ღილაკით გადადის სხვა როლში. ეგ ცოტა ფუნქციონალი თუ მიაწერეთ ყურადღება შეიცვალა. ეს უკვე მშობლის მხარე არის. თქვენ ის ნებართვის ეხა ჩვენ უფრო გვაინტერესებს, ну, процелиц არის და უფრო გვაინტერესებს педагогის მასწავლებლის როლი, ამიტომ დავაბრუნებ, ესე იგი, ნახეთ, როგორ ბრუნდება იგივენაირად როლის ცვლილება, იგივენაირად ჩამოვშლით, ეხა უკვე ავირჩიო მეურვის მაგალითად დირექტორს და აქ ნახეთ, ჩდება უკვე იქ, ხო, ბავშვი იყო, თუ მეურვეთ გადაუკეთდებოდით, ხო? ეხა ამ შემთხვევაში ჩდება სკოლა. Ну, თქვით უკვე ემისი არის ჩვენი სატესტო სკოლა, ხო? ეგ ეწერება თქვენი სკოლა, რა თქმა უნდა. და ისევ დავეთანხმებით არჩევა და დავბრუნდი როგორც დირექტორი და ამავე დროს მასწავლებელი ჩემ სკოლაში. ხო, ну, აი ეს ჰორიზონტალური სამი ხაზი, ეს უბრალოდ არის ასე ვთქვათ, კონტექსტური მენიუს ჩასაკეცი, მოსაცილებელი
ღილაკი, არაფერი, უბრალოდ რომ გამოიყენო თქვენი მონიტორის სრული, ასე ვთქვათ, არეალი ჟურნალის წარმოებისას, რომ არ შეგიშალოთ კონტექსტურმა მენიუმ ხელი. Ну, ჩვენ გამოვაჩინოთ, მოდით, ეს ვერტიკალური კონტექსტური მენიუ. წინასწარ მეoverline იმასაც გეტყვით, რომ არის რაღაცა მოდულები ეხლა ჩვენს ელექტრონულ ჟურნალში, რომელიც მოსაც მე გადავახტები, არ წაგაკეთებთ ამ მოდულების გაცნობით დროს, რადგან ეს მოდულები პედაგოგს, ну, პრინციპში არ სჭირდება. თუმცა არნიშნავს, რომ დაუშვათ გაგაცნოთ მაინც თეორიულად ორი სიტყვით გეტყვით, რას ნიშნავს ეს მოდული, უბრალოდ მათში არ შევალ და მათ ფუნქციონალს ეტაპურად არ გამეხილა, ხო? კარგი, დავაგრძელოთ, ესე იგი, როგორც ვთქვით, ჩანს კვირის კალენდარი. შკალა არის ფაქტიურად, ზედა ნაწილში ამ შემთხვევაში ჩანს კვირის დღეები და ვერტიკალურ ნაწილში ჩანს საათები. საათები. ცენტრალურ ნაწილში არის, მიხვდებოდით ალბათ, ესე იგი, ის კლასები და შესაბამისი განაწილება მათი კვირის და დროის მიხედვით, როდესაც და რომლებთანაც თქვენ გაქვთ გაკვეთილი, ხო? გასაგები რომ მხოლოდ თქვენი კლასები გამოჩნდება. აქ არ გამოჩნდება ახლა ზოგადად ამ მეშვიდე კლასს დაუშვათ რაღაც თქვენი კლასები და თქვენი საგნები გამოჩნდება. ხო, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ორ შაბათს, ოთხ შაბათს და პარასკევს თურმე სხვადასხვა დროს, ხო, პარასკევს განსხვავებული დროა, ორ შაბათს და ოთხ შაბათს. აი, დაახლოებით პირველ საათზე კონიერ გაკვეთილი მეშვიდე ა კლასს, ხო? კი ბატონო, რა არის ახლა ეს ჰორიზონტალური ხაზი, ხო? ეს ჰორიზონტალური ხაზი არის მიმდინარე, აი მიმდინარე დღე არის, ხო? ესე იგი 13 სექტემბერი კვირა, გოლში ჩამშდარი და ჰორიზონტალური ხაზი არის ის საათი, რომელიც არის აი ახლა ამჟამად. ხო? კი ბატონო, აქ სხვა არაფერი არ არის, ეს არის უბრალოდ საინფორმაციო მოდული. გადავიდეთ უფრო საინტერესოა ჩვენთვის ალბათ ჟურნალის მოდული. ვაჭერთ ჟურნალს კონტექსტური მენიუდან და გამოდის ისევ ესეთი დიალოგური ფანჯარა. სადაც, ну, გასაგებია ახლა, მატერიალურ ჟურნალშიც იგივე არის, ხო? ახლა თქვენ რომ შედიოდით, შეხვალთ იმედია მალე გაკვეთილებზე, იღებდით კონკრეტული კლასის ჟურნალს, სადაც უნდა ჩაგიტარებინა გაკვეთილი. აქაც ესეა, უნდა ავირჩიოთ კონკრეტული კლასი, აი წერია ზედა ჩამოსაშველ ველში კლასიო. ჩამოუშლით, მაგე პირობითად ორი კლასი არის. ჩვენ ახლა სატესტო ვერსიაში მე7 კლასში ყავს ჩასმული მოსწავლეები, ამიტომ ავირჩიოთ მე7 კლასი. გასაგებია, აქაცო თქვენ თუ ასწავლეთ 5 კლასს, 5-ივე გამოჩნდებოდა აქ და აირჩევით რომელიც გინდათ იმ მომენტისთვის. მე7 კლასი და წადია რომ საგანი, ხო? საგანი, იმიტომ რომ შესაძლებელია რომ ასწავლიდეთ რამოდენიმე საგანს ამ მე7 კლასში. აქ პირობითად, ასევე პირობითად გვაქვს მხოლოდ მათემატიკა, ახლა ჩვენ ჩაშენებული სატესტო ვერსიაში. ავირჩიეთ მათემატიკა, მეტი არაფერი, ღილაკი არჩევა. და ვხედავთ, რომ აი გამოჩნდა უკვე კლასიკური ჟურნალი პრინციპში, აქ ახალი არაფერი არ არის. ზედა ნაწილი გვეუბნება, რომ ეს არის მე7 კლასის საგანი მათემატიკა O და თუ ჩვენ რამოდენიმე სხვა საგანსაც დავუშვათ, ვასწავლით, შეგვიძლია სხვა კლასს, აი ამ დავაბრუნებ, რომ ყურადღება მიაქციოთ, ნახეთ, ეს ცოტა ქრთალად ჩანს, აი ამ ღილაკზე დაკლიკებით, დაწკაპუნებით, ავირჩიოთ რაღაც სხვა საგანი დავუშვათ. ამ შემთხვევაში მე დავტოვებ ისევ ჩემს მე7 ა კლასს მათემატიკაში. Ну, პარასკევი 11 სექტემბრის, ანუ უახლოეს გაკვეთილი მიჩანს, გამიგეთ რა, დღეს კი კვირა, მაგრამ აქ რატომ არ ჩანს კალენდარული კვირა? იმიტომ რომ ეს მაჩვენებს, ჟურნალი მაჩვენებს არა კალენდარულ დღეებს, არამედ ლოგიკურია რომ მაჩვენებს იმ დღეებს, როდესაც მე მაქვს აქ ამ კლასთან მათემატიკაში გაკვეთილი, ხო? უახლოესი იყო 11 სექტემბერი. და საათიც აი თორმე პირველის 25-დან 2:05-მდე გრძელდებოდა თურმე ეს გაკვეთილი, ხო? ნავიგაციის შესაძლებლობა აქვს ამ ჟურნალს, შეგვიძლია წინაც და უკანაც გადავიდეთ. აი თუ მიაქცევით ყურადღებას, აქ იცვლება
დღეები ხედავთ, იცვლება დღეები, აი უკანა დღეს დავბრუნდი და აქ ნიშნები გქონია უკვე დაწერილი და რაღაც დასწრებაც აღნიშნული გქონია, ხო? ბავშვების ჩამონათვალი გასაგები ამაზე აღარ შევჩერდები, სია გასაგებია, ხა ჩვენ აქ ხუთი ბავშვი ყავს რეალურად უფრო მეტნი იქნებიან, ხო? დასწრება მეორე სვეტი. დავაკლიკებთ კი გახდება არად. რედაქტირება შეგვიძლია ისევ, ანუ ხელახალი დაკლიკებით, დაჭერით, ისევ გახდება კი. ხო, ანუ ესწრებოდა, თუ არ ესწრებოდა, არაბინა დავწეროთ, დავაჭერთ, არა, ბატონო. აი დავწეროთ კიდე ლუხუმსაც არა, მაგალითად, ესიქსაც დავწეროთ, არა, ხო? შემდეგი სვეტი არის განმავითარებელი შეფასებები. განმავითარებელ შეფასებებს მე გამოვტოვებ, ვინაიდან აი თქვენთვის ნათნობის სტრუქტურა განმავითარებელი შეფასებებისა ცოტა შეიცვალა და შესაბამისად მიმდინარეობს დეველოპმენტი, მიმდინარეობს ამ ცვლილების ასახვა უკვე ელექტრონულ ჟურნალშიც და ნუ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ძალიან მალე დამთავრდება. და როგორც კი დამთავრდება, აისახება უკვე ელექტრონულ ჟურნალშიც, მერე გვექნება ჩვენ შესაძლებლობა, რომ განმავითარებელი შეფასებებიც დავწეროთ ჟურნალში, ხო? ნუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში განმავითარებელ შეფასებებს, ისე კიდე თქვენი სტრუქტურის ცვლილებიდან გამომდინარე, დავსვანებებთ. და ბოლო სვეტი არის შეფასება უბრალოდ, ჩაულებრივი შეფასება, საკლასო და დამოუკიდებელი, ანუ საშინაო, ხო, გახდა დამოუკიდებელი, ხო? ნახეთ, მე თუ დავუშვათ, დავაპირე, რომ შევაფასო ის მოსწავლე, რომელთანაც მიწერია არა, ხო? ნახეთ, არა, აი პანჯერა გამოდის, ეროვნის პანჯერა. უბრალოდ შეფასების ტიპს მათ შევინებს, მაგრამ ეროვნის პანჯერაში ხა ეს წერია, მაგრამ ვალიდაცია არის აქ ჩაშენებული, რომელიც არ დამაწერინებს ნიშანს იმ მოსწავლეს, რომელსაც მე არ მაქვს დაწერილი, ხო, ბუნებრივი. დავწეროთ, დავუშვათ ნიშნები იმ მოსწავლეებთან, სადაც რომელიც დავუშვათ, რომ გვესწრებოდნენ და სადაც კი გვაქვს დასწრების სვეტში აღნიშნული. დავაჭერთ ამ პლუს, ხო, რაღაცის დამატება არის ეს პლუსი. შემდეგ უნდა ჩამოშალოთ, დავუშვათ აუცილებლად შეფასების ტიპი. როგორც გითხრათ, შეფასება არის რამოდენიმე ნაირი, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ ჩვეულებრივი გაკვეთილი გვაქვს და ამიტომ გვიჩანს მხოლოდ ის, რაც შეიძლება რომ ჩვეულებრივ გაკვეთილზე შეუფასო მოსწავლეს. ანუ დამოუკიდებელი სამუშაო, ეწოდებული საშინაო დავალება და აი ეს ნახეთ შემაჯამებელიო წერია, შემაჯამებელი ყოფილა დანიშნული. პოტია მე გადავალ მოკლედ სხვა იმაზე, რომ არ დაგაბნიოთ, უბრალოდ სხვა დღეზე გადავალ და აი აქ აი ნახეთ, საკლასო სამუშაო და დამოუკიდებელი სამუშაო, ხო? ავირჩიოთ საკლასო სამუშაო. შემდეგ უკვე ყველაფერი ძალიან მარტივი არის, ესე იგი, პირველიდან 10-ბალ 10 კულამდე ვაფასებ. მოდით. აგვენაღლებად დავწეროთ 10 კულა. აქ შეგვიძლია კომენტარი ჩავწეროთ, რომელსაც დაინახავს თვითონ მოსწავლეც, მისი მშობელიც. ხო, ესა ნიშნავია, დავუშვათ, ხო? და შენახ. აი. დაუწერეთ ჩვენ ალეკოს 10 ქულა. Ну, შეგვიძლია, რა თქმა უნდა, კიდევ ასე იგი მეორედ დავაჭიროთ გვერდზე პლუს. ისევე ჩამოსავთ შეფასების ტიპი და ნახეთ, საკლასო უკვე აღარ არის ახალ შეფასებული მაქვს ამ დღეს და არის დამოუკიდებელი სამუშაო. მოდი შევფასოთ დამოუკიდებელი სამუშაოს. დავუშვათ, ცხრიანი იყოს დამოუკიდებელ სამუშაოში. აქ კომენტარს აღარ დავწერ პირდაპირ. შეინახვა და აი შეფასება არის უკვე 2, როგორც საკლასო, ასევე დამოუკიდებელი სამუშაოს. ფერები არის განსხვავებული. იდენ მარტივი იდენტიფიკაციისთვის აქვს, სხვა მეტი არაფერი არ არის. დავუშვათ, ხომ წინა ის არის და ამიტომ არას ვერწერ. იოდონ, აქ სხვა მეტი არაფერი არ არის. Ну, შესაძლებელია ახლა პირდაპირ დავუშვათ ძებნით. მე ვიპოვნო კონკრეტული ერთი მოსწავლე. Ну, მაგალითად, აი პირველივე დავუშვათ ხითარიშვილი. ხით
აი ბოლომდე არც არის საჭირო რომ ჩავწეროთ და აი ხითარიშვილი ალეკო გამომიჩდა, რომელიც შევაფასე და შემიძლია რა თქმა უნდა ეხლა მე ავდგე და დავარედაქტირო მისი როგორც დასწრება, ასევე შეფასებები. და ბარემ ახლა მივადექით ამ ნაწილს, მე თქვენ გეტყვით რომ ცნობილი ვითარებების გამო ახლა ჩვენ ჰიბრიდულ რეჟიმში გვიწევს გასავლო პროცესის დაწყება, თქვენ გაქვთ ერთი კვირა ამის გასაკეთებლად. უბრალოდ სკოლები იყოფა ხო გარკვეულად, ესე იგი ნაწილი სკოლები ირჩევენ მთლიანად ელექტრონულ ჟურნალის წარმოების წესზე გადასვლას. ნაწილში შერეული ვარიანტი რჩება, სადაც მატერიალური ჟურნალიც იწარმოება ელექტრონულთან ერთად. ასეა თუ ისე, ეს არის უკვე თქვენს კომფორტზე დამოკიდებული რა. მე რომ მკითხოთ, ის სკოლები, იმ სკოლების ის პედაგოგები, რომლებიც დაუშვათ მთლიანად ელექტრონულ ჟურნალზე ხარდ გადასულები, ხო? ალბათ უმჯობესი იქნება, რომ რა ვიცი, პირდაპირ კლასშივე თუ ამის საშუალება არის, რა თქმა უნდა, არის ინტერნეტი და არის რაიმე დივაისი, რაიმე მოწყობილობა გაქვთ, ან კომპიუტერი, ან ლეპტოპი, ან ვთქვათ, მობილური, ბარემ გეტყვით, რომ მობილური აპლიკაცია არის ხელმისაწვდომი, ხო? როგორც App Store-დან, ასევე Play Store-დან. მობილური აპლიკაცია ძალიან გამართულა და კარგად და მოხერხებული არის, რაც თავარია. თუ არ გაქვთ გადმოწერილი, გადმოწერეთ აუცილებლად. Online School EMIS, ასე მოძებნით. და დაუშვათ თქვენ, ну, სურვილისამებ, ცხადია ეს არის მხოლოდ თქვენ სურვილზე, თქვენი smartphone-ებიდანაც შეგიძლიათ მარტო ელექტრონული ჟურნალი. კარგით, ესე იგი, დაუშვათ მე მინდა ახლა ამ ალეკოსთან ხიდარიშვილთან, ხო? ნიშნის რედაქტირება, შევდივარ ამ ცხრიანში და აი შემშლია კაცო 10-იანი ეკუთვნოდა დაუშვათ და შემიძლია, ესე იგი, რედაქტირების ღილაკი გავააქტიურო და გადავიყვანო ცხრიანი 10-იანად. შევინახო, ну, აქ დიალოგური ფანჯარა მეუბნება, ნამდვილად გსურთო ეს რედაქტირება? კი, ну, აი ხედავთ, რომ ეს 10-იანი გახდა, ცხრიანი გახდა 10-იანად. პირიქითაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ახლა დავუშვათ ჩავთო რედაქტირების რეჟიმი. მოდი დავაკლოთ ახლა ამას ეთიკულა. აი ეს 10-იანი კიდე პირიქით ცხრიანად გახდა. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, სრულად წაშლაც, ხო? თუ რაღაც არასწორად დავწერეთ, სრულად წაშლაც შესაძლებელია დაწერილი შეფასების. როგორ ხდება? იგივენაირად შევდივართ, ვაქტიურებ რედაქტირების ღილაკს და ხედავ და გაჩნდა პატარა ღილაკი ზედა მარჯვენა კუთხეში წაშლა. დავაწყებით და დიალოგური ფანჯარა ისევ გითხავს. აუ ეს რაღაც მექანიკურად თუ არ მოგვივიდეს, ნამდვილად გსურსო? აი ხედავთ რომ საერთოდ გაქრა ეს ჩვენი შეფასება, ხო? სულ კლას, ხო? კარგით, ეს არის სულ რაც ეხება ჟურნალს, აქ დამატებითი დავუშვათ save-ის შენახვის ღილაკი არ არის, ამის საჭიროება არ არის, თქვენ უბრალოდ შეაფასებთ, აგერ შენახვით. აქ როგორც კი დაინახავთ შეფასებას, უკვე ეს დაწერილია და ამას დამატებით აღარაფერი შენახვა აღარ ჭირდება. ხო, აი კიდევ ერთხელ დავდგეთ და აქ დავწერთ დავუშვათ. კი ბატონო. შემდეგი მოდული კონტექსტური მენიდან მიუყვეთ არის კლასები. ეხლა ნახეთ, მე თქვენ სანამ უშუალოდ ამ მოდულზე გადავალთ, ხო? განახებთ, მაინც რომ იცოდეთ, ესე იგი რა სხვაობაა ჩვეულებრივი პედაგოგის და ამ შემთხვევაში ან დამრიგებლის, ან დირექტორის ხედვებში, ხო? მე რომ დავუშვათ აი აქედან ავირჩიო სხვა კლასი, ეს პირობითად ჩქარავა, კეთებ ამას, იმიტომ რომ ეს არ არის აუცილებელი, უბრალოდ მინდა გაჩვენოთ აი ეს სურათი. ნახეთ, მეშვიდე A კლასი. აი ხა ეს არის დამრიგებლის ხედვა. მეშვიდე A კლასთან დამრიგებელი ხედავს ყველა საგანს, რომელსაც სწავლობს ეს კლასი. ხო?
ჩვეულებრივი მასწავლებელი დაინახავს მხოლოდ და მხოლოდ თავის საგანს. ხო? მე ბატონ, ეხა რა ხდება? გამოჩნდა ბარათი მოდულში კლასები, ჩანს ბარათი, ამ კონკრეტულ კლასის ბარათი, მე7 A კლასი და ჯერ ქვედა ნაწილში ჩანს ზოგადი ინფორმაცია, ხო? ესე იგი, საშუალო ქულა, კლასის საშუალო ქულა, აქ არ არის ინდივიდუალურად ჯერ მოსწავლეებზე ლაპარაკი, აქ არის კლასის საშუალო ქულა, 9.5 ქულა ქონია კლასს. დასწრების პროცენტი, ხო, ასე კლიანად კლასში, ესე იგი რა. პროცენტი დასწრებიან ამ კლასის მოსწავლეები, გაკვეთილებს 92, ნუ არგი მაღალი პროცენტი ქონია და ბოლო არის, რა თქმა უნდა, ხედავთ, აქ არაფერი ასახსნელი არ არის, უბრალოდ რაოდენობა მოსწავლეების ამ კლასში. შესაძლებელი არის ჩვენ შევიდეთ დეტალურად და ვნახოთ უშუალოდ მოსწავლეები უკვე ამისათვის ვაჭერთ ბარათზე ზედა მარჯვენა კუთხეში. აი ამ ლოგოტიპს. და ნახეთ გამოჩნდა უკვე ინდივიდუალურად აი ეს ჩვენი ნაცნობი ხუთი მოსწავლე, სადაც ასევე რაღაცა თითოეულთან დაკავშირებით არის რაღაცა ინფორმაცია და მოდით შევქნათ. მიმოვიხილოთ რა არის ეს, ხო? Ну პირველი ესე იგი, ну გასაგებია სახელი გვარი. საშუალო ქულა. ხო, აქ უკვე ლაპარაკია კონკრეტულ აი ამ ბავშვთან, ხო? ქიტარიშვილი ალეკოს საშუალო ქულა. ამ მოცემულ მომენტისთვის არის 9.5. აღდგენა. ეს არის რა? ეს არის აღსადგენი შემაჯამებლების რაოდენობა. თუ ასეთი იქნება, აქ რამდენიცაა აქ მას აღსადგენი შემაჯამებელი, აი ეს ციფრი ჩაიწერა. Ну, დასწრება 100% ქონია ალეკოს, აგერ არჩილს ქონია 80% მაგალითად, ხო? და ქვედა ნაწილში არის, ნახეთ, ორი შეტყობინების გასაგზავნი ქვემოდული, ასე ვთქვათ, ხო, მიწერე მშობელსო, მიწერე მოსწავლესო და მიწერე მშობელსო, ხო? ასე იგი, მასწავლებელს შეუძლია ამოირჩიოს და რაღაცა შეტყობინება სურვილის ამებ, რა თქმა უნდა, მისეროს ან მოსწავლეს, ან მის მშობელს, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა სატესტო რეჟიმში ვართ და დავუშვათ, მხოლოდ თუ სწორად მახსოვს, აი ვალერი ხუნაშვილი არის, რომელიც მშობელიც, კი ბატონო, აი რომელიც მშობელიც არის ასევე ნინო გიორგაძე, ანუ ამ სკოლის დირექტორი, აი ეს მომხმარებელი ერთიც ვართ შესულები, ხო? როლის ცვლილების დროს გაჩვენეთ, ხო, რომ ის მეორეც იყო მშობელი, ანუ და ასევე იყო დირექტორიც, ხო? აი მოდი ესე თუ გასაგებია, რა ხა ამ შემთხვევაში გამოდის, რომ მე ჩემ თავს ვწერ, მაგრამ ნუ არაფერი ხა ეს სატესტოსთვის ძალიან მისაღებია, ესე იგი ავირჩი მშობელი. შემდეგ უკვე აი ნახეთ მარჯვენა მხარეს. და გავააქტიურო უბრალოდ ეს მშობელი. აი ჩემ კონტაქტებში ჩაჯდა მშობელი ნინო გიორგაძე და ახლა უკვე აქ ნახეთ კურსორის ჩასასმელი პანჯერა, სადაც შემიძლია რაღაცა ტექსტი მივწერო მას. აი და მას როცა მშობელი ნინო გიორგაძე შევა თავის მომხმარებლით ელექტრონულ ჟურნალში, აქ როგორც გითხარით, ხო? ესე იგი აქ დაჯდება მარკერი, დაჯდება მანიშნებელი, ლუჯი რგოლი იმისა, რომ მას ჩემგან აქვს ერთი შეტყობინება მიღებული. აი ჩატში გადავიდა წესრიგით, რომ ნახოთ ჩატის მოდულში ეს ყველაფერი, ხო? დაუბრუნდეთ ისევ კლასებს. ასაგებია, ზუსტად იგივე წარმატებით მე შემიძლია მივწერო თვითონ ამ კონკრეტულ მოსწავლეს საც, ხო? მაქვს შესაძლებლობა, რომ კიდე უფრო დეტალურად ვნახო ინფორმაცია ამ თუ იმ მოსწავლესთან დაკავშირებით. ამიტომ ზედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ, არის დეტალურად ესეთი ღილაკი, მასზე დაწკაპუნებით შევდივარ უკვე დეტალურ ინფორმაციაში ამ კონკრეტული მოსწავლისა. მიტარიშვილი ალეკო, აი ამ საგანში, ხო, ამ კლასის მოსწავლე. ესე იგი, აი ნახეთ ქრონოლოგიურად კალენდარი, საათი, ანუ რომელ გაკვეთილზე, რომელი საათი, რომელ საათამდე მიმდინარეობს გაკვეთილი, რა მოხდა ამ გაკვეთილზე ამ მოსწავლეთან დაკავშირებით, ანუ მიიღო არა აქ, ხო, აი აქაც აქ ესწრებოდა, ხო, ნუ შეფასებები
აი სამი შეფასება მიუღია ის გასწრება, შეგვიძლია ნახოთ ხო როდის, რომელ დღეს, რომელ საათზე. ასევე ამ ნოდულს აქვს ნახეთ ესეთი საინტერესო საშუალება, კალენდარი არის ზედა მარჯვენა კუთხეში, თუ ხედავთ, ესე იგი მასზე დაწკაპუნებით მე შემიძლია ავირჩიო დროის ინტერვალი რა, უბრალოდ ხო, ეხა აქ ჩანს სულ ყველაფერი. და მე ხო ეხა ნუ ალბათ ნუ შეიძლება რაღაც შემთხვევაში სრულადაც მაინტერესებდეს კიდე ამობეჭდო მე და რაღაცა ანალიზისთვის დავუშვათ, მაგრამ ძირითადად ალბათ რაღაცა დროის ინტერვალი უფრო მაინც დავუშვათ ერთ თვიანი, ხო? ნუ შემიძლია 1 აგვისტოდან დავუშვათ 31 აგვისტომდე. დავაჭირო, ამ შემთხვევაში არაფერი არ არის, ეხა აგვისტო არასასწავლო თვე იყო, ხო? შენ მოდით სადოთ 1 სექტემბრიდან სექტემბრის ბოლომდე, აი ამ შემთხვევაში ნახეთ ყველაფერი ყველა ის აქტივობა ამოსავლესთან დაკავშირებით, მასაგებია ბევრი არ არის ეხა სატესტო რეჟიმში, მაგრამ ყველაფერი გამოაჩინა. შეიძლება რა თქმა უნდა ქრონოლოგიურად, ხო? შეგვიძლია ესე ლიფტით ჩამოვსკროლოთ. Ну, ам барбаризмებისთვის და შემოტანილი სიტყვებისთვისაც წინასწარ კიდევ ოდის გიხდით, სამწუხაროდ ინფორმაციულ ტექნოლოგიებში რაღაცა სად კარგად არ აღგვაქვს საქმე და შეგადაშიქ მიწევს ხოლმე უცხო სიტყვების ხმარება. კარგით, ეს რაც შეეხება კლასებს. შეიძლება უკან დაბრუნების ღილაკით დაბრუნდე, ანუ ჩანს თავიდან ბარათი, შევდივარ და ჩანს მოსავლეებთან დეტალური ინფორმაცია და კიდევ უფრო დეტალური უშუალოდ მოსავლესთან შემიძლია ასევე ამოვაჩინო და დროის რომელიმე ინტერვალში დავათვალიერო იქ. კარგით, ეს რაც შეეხებოდა მოდულს კლასები და გადავიდეთ შემდეგ მოდულზე კონტექსტურ მენიუში, რომელიც არის დავალებები. კი ბატონო, გამოჩნდა ისევ ჩემი ნაცნობი N7 A კლასი. ამრიგებით ნინო გიორგაძე. აღარ მეორდები, რომ რამდენ კლასსაც ასწავლით, ის კლასები გამოგიჩნდებათ. და მინდა შევიდე და დავუშვათ ამ კლასს, ამ კლასის მოსწავლეებს. ძალიანობაში, ან ინდივიდუალურადაც, რაიმე დავალება მივცე. ისევ და ისევ იგივე ლოგოტიპი ზედა მარჯვენა კუთხეში რომ არის, შევდივარ. და ნახეთ აქ უკვე მიჩანს რა. 1 2. ორი დავალება უკვე შემიქმნია მე ამ კლასთან და მოდით ავდგეთ და შევქმნათ კიდევ ერთი. ნაცნობი პლუსის ღილაკი, რითიც რაღაცას ქმნით, რაღაცის კეთებას ვიწყებთ ჟურნალში, ვაწვევით. აი ესეთი მარტივი ფორმა გამოდის. ნახეთ. მიმოვიხილოთ, რას ნიშნავს ეს ფორმის ყველა ველი. სათაური. დავალების სათაურზე ლაპარაკი, ხო? აი დავალების დამატება. სათაური. ეს დავუშვათ. რაღაცა იყოს რომ ქიმიიდან, რაღაც ვალენტობა მაგალითად. დავუშვათ. ვადა, ესე იგი, ჩვენ უნდა გამოსაზღვროთ ეგრეთ წოდებული დედლაინი, ხო? ანუ ბოლო თარიღი. და დროსაც მათ უნდა უკვე ჩაგვაბარონ ეს დავალება, ხო? და ნუ იყოს ეს უშოთ აი 18 სექტემბერი. შეტყობინებაში თქო უნდა შეგვიძლია ჩავწეროთ რაიმე, შეგვიძლია აქ ჩავწეროთ, თუ სათაური სრულიად საკმარისია, ამჯერ თქვენი გადასაწყვეტია. აქ არის ბრაუზერიც, ანუ რაიმე ფაილი სატვირთო თუ მინდა მე. ხო? იქნება ეს რაღაც მასალა სასწავლო თუ იქნება, არ ვიცი, რაღაცა ხარდამჭერი რაიმე ფაილი. ჩაულებრივი ბრაუზერი არის, ესე იგი, რომ დავაწყობთ, გამოდის. ნუ, ანუ შეგვიძლია დავუშვათ რამე, ავირჩიოთ ნებისმიერი ფაილი. და გადავედით მარჯვენა მხარეს. Ну, მარჯვენა მხარეს ჩანს კლასი გასაგებია, ეხა ამ კლასთან მუშაობდა, ეს კლასი აღარ იცვლება. ამ კლასში ვარ შესული, ეს მაჩვენებს საინფორმაციო პანჯარა. სულ დამეწყო დავალებების კეთება შესაძლებელი მიქნებოდა კლასის აქედანვე შეცვლაც. გაზიარება, ეხა ვის უზიარებ? Ну, იმ თავითვე, ხო? დეფოლტად რო ეძახიან, იმ თავითვე არის ყველა მონიშნული, ყველა მოსწავლე ჩვენი კლასისა.
თუმცა მე თუ მინდა რომ რაღაცა გარკვეულად ვიღაცას ერთს მივცეს დავალება, შემიძლია დანარჩენები წავშალო. ანუ აქტივაცია მოუხსნა, ხო? შემთხვევაში მოდით, რაც ალბათ უფრო ხშირად იქნება, რომ ყველას უგზავნით ამ დავალებას. გავაგრძელოთ. პრინციპში დასრულდა, შემიძლია მე ხა აი ლურჯი ერთადერთის გამოკვეთილად რო ჩანს, ხო? ლურჯი დამატების ღილა კი ამ ღილაკზე დაწკაპუნებით დავამატო ეს დავალება და მოსწავლე რომ შევა და ნახავს თავისი როლით დაინახავს ამ დავალებას, მშობელი რომ შევა და დაათვალიერებს ისიც დაინახავს ამ დავალებას, მაგრამ თუ კი ეს დავალება არის ისეთი, რომელსაც მე ძალიან ხშირად ვიყენებ და უშოთ, ხო? შემიძლია ან შაბლონადაც შევინახო იგი. ან ნახეთ შაბლონად დამახსოვრებაო. მოვნიშნე, მოვწიჭკე და დავამატე ღილაკ, დავაჭირე ღილაკს დამატება და ნახეთ აი ვალენტობა, ჩემი შექმნილი დავალება დაამატა დავალებების ძირითად მენიუში, ხო? რა თქმა უნდა, ეხლა დავალების დარეგისტრირება, დავალების მიცემა არ ნიშნავს იმას, რომ ეს ეხლა სტატიკურია და დაუშვათ არ შეიძლება ამის ან შეცვლა, ან წაშლა, ხო? არანაირი პრობლემა არ არის, ხო? შეგვიძლია პირდაპირ დაუშვათ აი დავაჭირო და წავშალო რაიმე დავალება. და იმას წავშლი მაგალითად. Ну диалоговый панжера გასაგებია რომ კითხავს ნამდვილად გინდა თუ არაო, კითხო და აი წაიშალა დავალება, ხო? ასევე შემიძლია ამ დავალების დათვალიერება და თუ კი რაიმე მინდა შევცვალო ამ დავალებაში, შემიძლია იგი დავარედაქტირო, ხო? აი ნაცნობი რედაქტირების ფანქარი რომ არის ღილაკზე დაჭერით, ბრუნდები იგივე სივრცეში, სადაც ну შეიძლება რაღაცა შევცვალო და უშოთ ეს წავშალო და რაღაცა სხვა რამე დავწერო. და ისე შევინახო ეს კონკრეტული დავალება, ხო? თუ კი მე მინდა რომ ნახო დავუშვათ ჩემი შექმნილი და შენახული შაბლონები, აგერ არის მარჯვენა მხარეს შაბლონები წერია და დავაჭერ და ეს შაბლონები ყოფილა, ხო, ახლა ეს რაც მე შევქმნი. უკან დაბრუნების ღილაკი, აქაც მაქვს და შემიძლია თვითონაბიჯით უკან დაბრუნდე რამდენჯერაც დავაწვევი ამ ღილაკს. კარგით, ეს რაც შეეხებოდა მოდულს დავალებები. მიუბრუნდოთ ისევ ჩვენს კონტექსტურ მენიუს და გადავედით შემდეგ მოდულზე. ეს არის კალენდარი. კალენდარი არის ну, გარდა იმისა, რომ დავუშვათ ჩვენ ხედავთ. Ну, ამ შემთხვევაში კვირის ჭრილში ჩვენ კლასებს, ხო? შესაძლებელი არის და კალენდარი ამის საშუალებას რა თქმა უნდა გვაძლევს, რომ გარკვეული აქტივობები დავგეგმოთ იმ დროს, როცა ჩვენ გვინდა ამის გაკეთება, ხო? Ну, აი მაგალითად რა, აი პირველი ახლა რაც რაც ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ხშირი იქნება ალბათ და სადაც ყველაზე უფრო ინტენსიურად გამოიყენებთ კალენდარს არის მაგალითად შემაჯამებლის საკონტროლო, ხო? შემაჯამებელი წერის დაგეგმვა. Ну, აი გადავალ დავუშვათ. შემაჯამებელი ხო რეტროსპექტულად არ დაიგეგმება, ხო? არ შეიძლება მე წინა თარიღში დავგეგმო შემაჯამებელი. ამიტომ ასე გადავალ ამ ჩემს ნავიგაციით, დავუშვათ აი შემდეგ კვირაზე. თუმცა, მაგრამ გაჩვენებთ მე რომ თქვენ შეგიძლია თუ თქვენთვის კვირის ჭრილი არის მოხერხებელი, შეგიძლია ნახეთ აგეთ მარჯვენა მხარეს არის ჩამოსაშლელი ველი, სადაც შეგიძლია მიუთითოთ მაგალითად რომ ჩამოშლით თვე. დავაჭირე და აი ნახეთ გამოჩნდა თვე და ყველაფერი ის რაც ამ თვეში სექტემბერში არის დაგეგმილი, ხო? ნავიგაციით შემიძლია გადავიდე წინა თვეშიც. ხო, აი საინტერესო, ნახეთ, საინტერესო ეს გამოჩნდა დღე 28 ასე თქვა აგვისტო, რომელიც ვიცით რომ არის მარიამობა, ხო? ნახეთ, წითლად არის დასვენების დღე, ანუ ეს ვალიდაციებიც გათვალისწინებული არის ჟურნალში.
დაუბრუნდეთ ისე ჩვენს მიმდინარე კვირას, ხო? ასევე შეგვიძლია ჩამოვშალოთ იგივე ადგილიდან იგივე ჩამოსასვლელი მენიუ და ავირჩიოთ დღე. ანუ ერთი დღე, აი ერთი კონკრეტული დღე, აი 14 ორშაბათი, ხო? 14 სექტემბერი, ანუ ეს ის დღეა, როცა მე მაქვს აკვეთილი, ხო, ჩანიშნული ამ კლასთან. თუმცა ჩვენი აზრით ალბათ მაინც უფრო მოსახერხებელი არის რომ კვირის წილში ვათვალიეროთ ხოლმე დაუბრუნდები ისევ კვირას, ეს თქვენი გადასაწყვეტია, ხო? კარგი, ნუ აპირობითად მე-7 აკლასთან მე-9 აკლასიც ჩანს, რომელიც მიმაგრებული ამ პედაგოგზე, ნუ კარგიც არის, ხო? და სხვადასხვა აქტივობები ჩანს, ნახეთ. სხვადასხვა აქტივობები ჩანს. და ბარემ სანამ შემაჯამებას დავგეგმოთ, ბარემ განახებთ რა ხდება, რას ნიშნავს ეს. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა აქტივობას, რაც სკოლის სასწავლო პროცესის სინამდვილეში შეიძლება რომ ჩატარდეს, აქვს თავისი ფერი, ხო? ამ ჩვენ ელექტრონულ ჟურნალში, ნახეთ, მარცხენა მხარეს თუ შეხედავთ, ხო? ეხლა ყველა ფერი აქტიურია, ყველა შესაძლო აქტივობა მონიშნულია თავისი ფერებით. ძირითადად არის მწვანე ფერი, ხედავთ, ხო? ძირითადად არის მწვანე ფერი. და აქ მოდით ნახოთ რას ნიშნავს ეს მწვანე ფერი. ეს ნიშნავს, რომ ეს არის გაკვეთილები, ჩვეულებრივი გაკვეთილი, ჩვეულებრივი გაკვეთილი, ხო? აი ნარინჯის ფერი მაგალითად არის შემაჯამებელი. აი აქ ჩვენ უკვე დაგეგმილი გქონია დაუშვათ აი მე-9 აკლასთან, ნახეთ, შემაჯამებელი წერა. ლურჯი რაღაცა ორშაბათს, ხო? 12 საათზე ლურჯი მართკუთხედით ჩანს, აღნიშნა. შევხედოთ რა არის. სხვა, ხო, წერია სხვა და ხედავთ აქ რომ თურმე ეს ყოფილა შობელთა კრება, ხო? როგორ გეგმავთ ამა თუ იმ აქტივობას, ეხლავე გაჩვენებთ, ხო? Ну, პირველ რიგში როგორც უკვე გითხარით, ყველაზე ხშირად თქვენ შემაჯამებლის დაგეგმვა მოგიწევთ, ხო? აი პირობითად დავიღოთ, დავუშვათ 4 შაბათი 16 სექტემბერი. დავაჭიროთ ამ გაკვეთილზე 16 სექტემბერს, ხო? ამ გაკვეთილზე, რომელიც დაახლოებით პირველ საათზე, პირველ 2 საათს უძე იწყება და გამოჩნდა აი ესეთი, ნახეთ, ესეთი ფანჯარა, რომელიც მე მანიშნებს, რომ ეს მე-7 აკლასთან მათემატიკაში ხარო, ხო? Ну, ისევ და ისევ არის კალენდრის რიცხვი და საიდან სადამდე გრძელდება ეს გაკვეთილი და ქვევით შემიძლია მე დავათვალიერო სია, მოსწავლეები ნახო ვინ არიან ამ კლასში. და დახურვის ღილაკის გვერდზე, ესეთი ქუდი არის, ხო? ბაკალავრის ნუ მაგისტრის ქუდი არ ვიცი ეს, ხო? ამ ქუდზე დაჭერით და დიალოგური ფანჯარა მეუბნება, მეკითხება: "ნამდვილად გსურთო, რომ აღნიშნული გაკვეთილი იყოს შემაჯამებელიო? თუ მე დავეთანხმები, ედავთ რომ აი ეს მე-7 კლასთან 4 შაბათს ეს გაკვეთილი, რომელიც წვანეთ იყო, შეიცვალა ნარინჯის ფრად, რაც ნიშნავს, რომ ეს არის უკვე შემაჯამებელი. და როდესაც მე ჟურნალში დავუშვათ, ავირჩევ 4 შაბათს მე-7 აკლასთან, ხო, ამ ჩემ მათემატიკას, მე უკვე ნიშნის დასაწერ ახსოვთ იქ რომ ჩამოსაშლელ ველში იყო, ხო? სხვადასხვა შეფასების ტიპები. საკლასო თუ დამოუკიდებელი, ხო? ამ შემთხვევაში გაჩნდება საკლასოსთან ერთად, თუ სწორად მას უფროსო თან თუ დამოუკიდებელთან ერთად, იმიტომ დამოუკიდებელი შეფასება შემაჯამებლის დროსაც შესაძლებელია, ასევე შემაჯამებლის ჩანაწერი, შემაჯამებელი წერა რო შევაფასო, ხო? ეს ავტომატურად მოხდება. ანუ იმ დღეს, რა დღესაც თქვენ დაგეგმავთ შემაჯამებელს, თქვენ საკლასო ჟურნალში ხა, ხო, რო აირჩევთ ამ დღეს შესაფასებლად, ავტომატურად დაგხვდება შემაჯამებელი. ანუ თქვენ არ დაგავიწყდებოთ ამ დღეს და არ გამოგრჩებათ, რომ ამ დღეს გქონდათ თქვენ შემაჯამებელი წერა ამ კონკრეტულ კლასთან, ამ კონკრეტულ საგანში. გასაკვირველია, შესაძლებელია, რომ შემაჯამებელი დაგეგმილი წერა რაღაცა გარემოებების გამო, რაღაც მიზეზთა გამო გასაუქმებელი გაგვიხდა, ან დაუშვათ დრო უნდა შევცვალო, ხო? ამიტომ კიდევ ერთხელ ვაჭერთ უკვე დაგეგმილ შემაჯამებელზე. აქ ნახეთ, ოდნავ განსხვავებული არის,
აქ არის ესე უურნა გამოჩდა, ხო? რასაც ვდებით ლოგიკურად, რომ ეს არის წაშლა. რომ დავაწვევით დიალოგური პანჯერა ჩვენ გვეუბნება სურთ შემანჯანებლის წაშლაო და დავეთანხმები და წაიშალა შემაჯამებელი როგორც ხედავთ და გახდა ისევ ეს ჩვენი გაკვეთილი წვანე ფერის, ანუ გახდა ჩვეულებრივი გაკვეთილი. ეხლა მოდით ნახოთ კიდევ რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ აღნიშნულ მოდულში, კალენდარში, ანუ ხო? შეგვიძლია, როგორც გითხარით, დავამატოთ ასევე აი სხვა შემაჯამების გარდა, ხო? რაღაც სხვა აქტივობები, ხო? Ну, პირველ რიგში აქ გაფილტრუოთ შემიძლია, მენახეთ. შემიძლია ეს მონიშნა და უშოთ გაკვეთილებში ამოვიღო დაწკაპუნებით. და დარჩება გაკრება ჩვეულებრივი გაკვეთილები და დარჩება მხოლოდ ანუ დაგეგმილი შემაჯამებელი და დაგეგმილი სხვა აქტივობა ამ შემთხვევაში მშობელთა კრება, ხო? კი ბატონო. ამ შემთხვევაში მოდით გამოვაჩენ მე ისევ ჩვენს გაკვეთილებს. და რა შეგვიძლია კიდე დავამატოთ, ხო? ნახეთ, ესე იგი. დამატების ჩვენი პლუსი ნაცნობი, ხო? მოდი დავაჭირო და ნახოთ. არის რა? არის შემაჯამების აღდგენაც პირველ რიგში, ხო? შემაჯამების აღდგენა ცხადია, რომ ჩვენ შემაჯამებას ვაწერინებ, დაგჭირდება ძალიან ხშირად თუ ინო გაცინა შემაჯამების აღდგენაც და რეგისტრირებაც, ხო? მოდით აბა დავაჭიროთ შემაჯამების აღდგენას და ნახოთ რა გამოჩნდება. აი, გამოჩნდა დიალოგური პანჯარა. სადაც გვეუბნება, რომ უნდა დავგეგმოთ შემაჯამების აღდგენა, ხო? ჩამოშალეთ და დავუშვათ აი 18-ში პარასკევს მინდა რომ დავნიშნო აღდგენა. Ну, საათი დავტოვოთ იგივე, თუმცა შესაძლებელია ჩვეულებრივ შევცვალოთ. უნდა აუცილებლად დავიწიო კლასი. აუცილებლად უნდა დავიწიო საგანი. ხო? და ნახეთ, აღსადგენი შემაჯამებელი. აღსადგენი შემაჯამებელი, აი ერთი ყოფილი აღსადგენი შემაჯამებელი. შემაჯამების თარიღი გამოჩნდა, ხვდებით ხომ აქ? ის შემაჯამების თარიღი გამოჩნდა, რომელიც ჰქონდა დაგეგმილი, ხო? შეტყობინება ნებაყოფლობითია, ისევ და ისევ შეგიძლია დაწეროთ, შეგიძლია არ დაწეროთ და ნუ დამატების ღილაკით ჩვენ ვარეგისტრებთ შემაჯამების აღდგენას. ამ შემთხვევაში ხა არ არის. მოდით ჩადოთ ხა რაიმე ჩანაწერის გაკეთება. ანუ კი ბატონო, აი ხა უკვე დაგვარეგისტრირებინეს. უბრალოდ არ არის ხა ცხადია მოსწავლეები ჩვენთან, ვინ შემაჯამებლები წერა და იქ არა ეწერა იმ დღეს შემაჯამებელზე. ხო? და ცხადია, ამიტომ არ გვაჩვენებს ჩვენ მოსწავლეებს და ნუ ამიტომაც ბოლომდე კორექტულად შემაჯამების აღდგენას ვერ ვარეგისტრირებთ ახლა, მაგრამ თუ კი იქნებიან ისეთი მოსწავლეები, რომლებმაც შემაჯამების აღდგენაზე აღდგენა გააცდინეს და იქმე ჟურნალში მეწერა, არა, რა თქმა უნდა, მაგ მოსწავლეების არსებობის შემთხვევაში მხოლოდ იმ მოსწავლეების იდენტიფიცირებას მოახდენდა ჩვენი კალენდარი და ჟურნალი და გამომიჩნდებოდა ის მოსწავლეები, ამიტომ შეუძლებდი შემაჯამების აღდგენის ჩანიშვნას. კიდევ რა არის? ხო, ისევ დავაჭიროთ ჩვენ პლუს. მოდით აი ნახოთ, ანუ გამოცდებს ახლა შევეშვებით. სხვა. Ну, ბევრი რამე შეიძლება იყოს სხვა, ხო? ერთი სხვა ჩვენ უკვე ნახეთ, რომ არის დავშვებ შობულთა კრება. Ну, აქ შეიძლება დავნიშნოთ რა. რაიმე აი ესეთი არასაკლასო მაგალითად ექსკურსია. ექსკურსია. ხო? დავნიშნოთ ეს ექსკურსია. Вот, დაგვიშლის ხელს. უთმეჩი. მივუტითოთ საათი, ну, შეგვიძლია მივუტითოთ საათი, საიდან სადამდე გაგრძელდება, იყოს თავშოთ 15 ხა. ექსკურსიისთვის ძალიან გვიანია, მოდით იყოს 10 და იყოს 55 წუთი. და შემდეგ არის მოსაწვევი ჩამოსაშლელი ისა, ხო? ასე იგი, ვინ უნდა მოვიწვიო ამ კონკრეტულ ამ შემთხვევაში ექსკურსიაზე, ხო? კლასი.
მეშვიდე კლასთან ჩვენ ასე მეშვიდე კლასთან ჰქონდა ეს ექსკურსია და მოდით მოვნიშნოთ მოსწავლეები პირველ რიგში, აი მოინიშნენ მოსწავლეები. აქ გამოჩნდა მეშვიდე კლასთან ასოცირებული ყველა მომხმარებელი, ხო? როგორც მასწავლებლები, ასევე მშობლები, ასევე მოსწავლეები. დამრიგებელიც მოვნიშნოთ, აი ნინო გიორგაძე მოინიშნა, ხო? ექსკურსიაზე ახლა დამრიგებელი უნდა იყოს ცხადია. Ну, მშობლები მოდი ახლა ჩავთვალოთ, რომ არ არის საჭირო. და აღგზავნით მოწვევა. აქ შესაძლებელია რაღაცა ფაილი სატვირთვაც. Ну, არის. ამის შესაძლებლობა გვაქვს. თუ კი იქნება, ну, ამის აუცილებლობა ან რაღაცაში დაგეხმარებათ, ну, არის შესაძლებელია, რომ რაღაც ფაილი ატვირთოთ. თუ არა და მაშინ შეგიძლიათ ეს გამოტოვოთ ჩვეულებრივად. წერტუბინება შეგვიძლია რაიმე დავწეროთ, არის ხა. ამაზე დროს აღარ დავკარგავ და დავარეგისტრიროთ, აი ნახეთ. ო, დელი თელი დღე არის, ნახეთ, დიდი ის რომ მივეცი ინტერვალი, ნახეთ, აი 10 საათიდან ნახეთ ამ დღეს თითქმის 7 საათამდე აი ექსკურსია ჩაინიშა. ეს არის და ეს რაც ჩვენ შეგვიძლია რითიც შეგვიძლია ჩვენ ეს მოდული კალენდარი გამოვიყენოთ. Ну, გასაგებია, რომ აქედან შემიძლია ხო პირდაპირ რაღაცა დღეებზე ან რაღაცა თვეებზე გადავიდე, ხო? კარგით, მოდით გადავიდეთ შემდეგ მოდულზე. ეს არის ჩატი. ესე იგი, ჩატი გვაძლევს ჩვენ საშუალებას, ამაზე უკვე პრინციპში ვისაუბრეთ კიდეც. ჩატი გვაძლევს საშუალებას, რომ ამ შემთხვევაში მასწავლებელი დაეკონტაქტოს მას, ვისაც სურს, დაეკონტაქტოს მშობელს ან ну, შეუძლებს მასწავლებელსაც, რა თქმა უნდა, მაგრამ და დაბოთ მშობელს და მოსწავლეს, ხო? ამ შემთხვევაში ნახეთ, არის უკვე არჩეული ჩემი უცას პიროვნებები, ვისთანაც მე დავარეგისტრირე ჩემ ჩატის წევრებად, ვისთანაც მქონდა სავარაუდოდ მე ესა თუ ის კომუნიკაცია, ხო უკვე. Не батону, მაგრამ, ну, გასაგებია, რომ პირდაპირ თუ დავაწვევი, ხო, დავუშვათ აი გიორგი ასათიანი. არ ჩამიშდა აქედან არჩეული გიორგი ასათიანი. კურსორის შესასვლელი ხაზის გამოჩნდა დაბლა, გახშემილი რაიმე მივწერო. ეს გასაგებია. მაგრამ, ну, ვთქვათ, მე მინდა ვიპოვნო სხვა ვინმე ობიექტი, სუბიექტი უფრო სწორად კონტაქტისთვის, ვაჭერ ამ ჩვენ ნაცნობ უკვე პლუს ღილაკს მარჯვენა მხარეს და ხედავთ ორი შესაძლებლობა მაქვს ყველა, ანუ რაღაცა ჯგუფური, ნაუშოთ ჩატი რო გავაკეთო და ინდივიდუალურადო. მოდით ნახოთ ჯერ ინდივიდუალურად. დავაწვევი და რა ხდება? არაფერი დიდი არ ხდება, აქ უბრალოდ ადრესატის ჩასაც მოსაძებნი ადგილი არის და ну, არ ვიცი, ну, დავუშვათ ისე მოძებნი ინმეს ჯავახიძე, კი ბატონო. საჭირო სახე. კი ბატონო, აი გიორგი ჩავწერე. და ვინც არის გიორგი, ორივე გიორგი, მაშათ გიორგი ასათიანი ამ შემთხვევაში თუმცა ჯავახიძე ვერ იპოვნა, გიორგი ასათიანი მასწავლებელი და გიორგი ასათიანი მეორე როლის ქონია მშობელი, ხო? ორივე გამომეჩინა. რომელსაც მინდა იმას ავირჩევ, ხო? დავაწვევი და ჩაჯდა უკვე, ჩაჯდა ადრესატებში. შემდეგ ეს ადრესატი, ნაპოვნი ადრესატი მე უნდა დავარეგისტრირო როგორც ჩატის წევრი. აი ნახეთ, ან ჯიჯკით ვაწვევი და აი გიორგი ასათიანი აქ ჩაჯდა. ახლა უკვე შემიძლია მე რაღაცა მივწერო, ნებისმიერი რაღაცა მივწერო მას და გავგზავნო. აი გაეგზავნა და მას ამ კონვერტით, როგორც უკვე გითხარით, მიუაღნიშნო, რომ რაღაცა ახალი მესიჯი აქვს მოსული, ხო? მე შემიძლია დავუშვათ
ჯგუფიც გავაკეთო, აი მაგალითად იოგი ასათიანი და ვუშვათ ნინო ნინო გიორგაძე, აი ორი პიროვნება ავირჩიე და ისევ და ისევ ამ ტიჩკით ნახეთ, აი გავაერთიანე და მარცხენა მხარეს ჩატის წევრებში ჩაჯდა როგორც აი ლოგოტიპი სხვა არის ხო, ორი კაც უნდა არის ხო, როგორც პატარა ჯგუფი ხო, ასეთები რომ შემიძლია მესამე წევრის დავამატო მეოთხეს და ასე შემდეგ და მათთანაც თუ მინდა რაღაცას გავაგზავნო. ასევე შესაძლებლობა არის რომ რაღაცა ჯგუფურად ავირჩიო ჩატის სუბიექტები, დავაჭერ ყველა და აქ უკვე ნახეთ ესა სკოლის ინანდურეში ვარ ხო, ამიტომ უნდა ავირჩიოს კლასი და ვინ ახლა უკვე ხო, ვისაც აქვს როლები ხო, მშობელი, მოსწავლე, პერსონალი და უშოთ აი მოსწავლეებს რო ავირჩევ, ანუ სულ ერთია შექმნით, აი ამ ახლა აქ არ არის მოსწავლეები ბევრი და მშობლები, მაგრამ ამოჩნდება ამ მეშვიდე ა კლასის მშობლები და მოსწავლეები და მე როდესაც მივწერ რაღაცას მათ, ხო? ყველა მშობელს და ყველა მოსწავლეს გამოუჩნდება ამ კონკრეტული მეშვიდე ა კლასის შესაბამისი შეტყობინება. ну ხადია მათაც შეუძლიათ ჩემთან პასუხის დაბრუნება და ამ შემთხვევაში აგერ მე მექნება ნიშნული რომ მათ რაღაცა მიპასუხეს. ну ჩატი ეს არის და ეს შესაძლებელია ჩატის წევრების წაშლა, რა თქმა უნდა, აგერ რომ მივიტან კურსორს მარჯვნივ გამოჩნდება ეს დასაშლელი მიქსი ხო და ну დიალოგური პანჯარა ისევ და ისევ მეუბნება გინდა თუ არაო, აი წავშალე და დავუშვათ წაიშალო ესეც ხო. ну вообще да Нино Георгадзе შემიძლია აგი წავშალო და Нино Георгадзе დამოვარდა ჩემი ჩატის კონტაქტებიდან. ეს არის რაც ეხებოდა ამ მოდულს. ესე იგი შემდეგ კონტექსტურ მოდულში მოდის საშუები და დარღვევები. აი ეს არის ზუსტად ის ორი ასე ვთქვათ მოდული დირექტორია ჩვენ ჟურნალში, რომელსაც მე თავიდანვე რო თქვი რომ ა მასშტაბლებისთვის ეს არ არის და მაინც ამ ეტაპზე აუცილებელი, ამიტომ ამას ამაზე მათი ასე ვთქვათ დათვალიერებით თქვენ აღარ მოგაცდენთ. უბრალოდ გეტყვით ორი სიტყვით, რომ ესე იგი საშვები არის რა, საშვები არის მოდული საიდანაც როდესაც მოსწავლეები იქნებიან კლასში, სკოლაში, ერთ მაგნას მალე იყოს ეს ასე იგი მას დამრიგებელ შესაძლებელი ექნება რომ რაღაცა მიზეზების გამო გაათავისუფლოს ის კონკრეტული მოსწავლე, აირჩიოს დაუშვათ ის გაკვეთილები ის დღე როცა არ იქნება, დაუშვათ შეუძლოთ გახდა და ამას დაეთანხმება და ნახავს მშობელი რა თქმა უნდა და ის გაცდენილი საათები გაკვეთილები მოსწავლეს ჩაეტრება საპატიოდ. და რაც შეეხება დარღვევებს, ეს არის მანდატურების მოდული, სადაც ну მანდატური მანდატურსაც აქვს ნომა, რა უნდა. სკოლის მათი საინფორმაციო სისტემასთან, შესაძლოა ჩვენ ჟურნალთანაც და კონკრეტული მოსწავლის კონკრეტული დარღვევის დარეგისტრირება შეუძლია მანდატურს აქვს, აქ ალბათ ვალდებულებაც აქვს, უბრალოდ ვერ გეტყვით. ну и შემდეგაც ეს უკვე დირექტორის ხარეს გადადის და დირექტორმა უნდა შესაბამისი ორგანიზებები ჩაატაროს, შესაბამისი ზომები მიიღოს. ეს მოკლედ რაც შეეხებოდა ამ ორ მოდულს, რომელსაც ну ჯერ არ ვიყენებთ, ამიტომ შესაბამისად აღარ დავკონკრეტდები, თუმცა ну მათი გამოსაყენებელი ინსტრუქციები პორტალ LG-ზე ცოტა მოგვიანებით მაინც აიტვირთება. კარგი, ჩვენ მოვჩით ახლა ფუნქციონალის დათვალიერებას. მე შემიძლია ვთქვათ, მოხსნა გაზიარება ჩემი მონიტორის და შეგვიძლია გადავიდეთ კითხვა პასუხის რეჟიმზე. ნახოთ რა კითხვები არის დასმული თქვენგან.
ხო, ესე იგი. მშობელიად მოსწავლე როგორ რეგისტრირდებაო? Teams-ის მომხმარებლის და პაროლის საშუალებითო? ხო, ნუ მშობელი და მოსწავლე რეგისტრირდებიან თავისი პირადი ნომრის მეშვეობით. Teams-ის არა, თავისი პირადი ნომრის მეშვეობით. მშობელი მეორე დაინახა მასწავლებელმა რა კონკრეტი წერი? ხო. ნუ აქ არის კონკრეტიკა უკვე რა კონკრეტული წერილი და კომენტარი მიწერა ბავშვო. ნუ დაინახავს რა თქმა უნდა მეორე მასწავლებელმა, ა ბავშვრაც მიწერა, ბავშვრაც მიწერა, იმას ვერ დაინახავს. აა დაინახავს იმას რაც მიწერა მშობელს. აა ხო, ბავშვთავისი როლი აქვს და ამიტომ ას მშობელი ამას ვერ დაინახავს. დაინახავს მხოლოდ მისთვის განკუთვნილ მესიჯებს. ასე იგი, კიდევ არა იმ შემთხვევაში თუ მასწავლებელს უნდა რომ შეტყობინება ნახოს როგორც მშობელმა ისე მოსწავლემ. ადრესატის როლში უნდა მიუთითოს ორივე მათგანი. იო, კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა მიუთითოს ორივე მათგანი და თქვენ თუ გახსოვთ აი მოდულში კლასები რომ იყო, იქ რომ კონკრეტულ უკვე დეტალურად კონკრეტულ ბავშვთან შევიდოდით, ხო, იქ იყო ქვედა ნაწილში, გაჩვენებთ მაგრამ რომ არ აი ნახეთ ქვედა ნაწილში ეთითუთით ხო აი აქ ნახეთ ქვედა ნაწილში შესაძლებელია მიწეროს როგორც მოსწავლეს ასევე მიწეროს მშობელსაც ან ჩატიდანაც იგივეა რა თქმა უნდა შესაძლებელია ჩატიდანაც ამის გაკეთება ფიქრობ რომ უნდა დაზუსტდეს სად უნდა მივცეთ დავალება მოსწავლეებს გაუჭირდებათ ამის მართვა. Ну, ალბათ რა მგონია რომ გაუჭირდეთ მოსწავლეებს თავისი როგორც გითხარით ექნება თავისი სივრცე, თავის მოდული და ну ძალიან მარტივად ერთ ღილაკზე დაჭერით შეძლებენ ამის გაკეთებას, ასე რომ მე მგონი არ გაუჭირდებათ. დავიკითხოთ შემდეგი კითხვა. კარგით, შემდეგი დავიკითხოთ შემდეგი კითხვა. განმავითარებელი შეფასების დაწერა სავალდებულოა, ალბათ, ხო? Ну, კი, ხამაზე ზუსტად ვერ გეტყვი, ალბათ სავალდებულოა. კი, ეხლა რახან ინიშნება განმავითარებელი შეფასება? ერთ უსასწავლო გეგმაში როგორც არის, ისე არის აქაც. ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ну, მე მგონი განმავითარებელი დაწერა შეფასებად სავალდებულო არის. ვერ გავიგე დავალების შესახებო. შესაძლებელი, ნახეთ, მოდით კიდევ ერთხელ გაჩვენებ მაშინ დავალების მოდულს, ხო? ანუ ორი კითხვა იყო უკვე დავალებაზე და ნახეთ, აი დავალებები. შევდივარ დავალებაში, მიჩანს კლასი, ხო? ჩემი კლასი, რომელსაც მე ვასწავლი. დეტალურად შევდივარ ზედა მარჯვენა კუთხიდან. აქ მე მიჩანს უკვე დარეგისტრირებული ეს ორი დავალება. ხო? ცოტა ნათელი რო იყოს, შემიძლია დავუშვათ, აი წავშალო ორივე, ორივეს წავშლი. დამაბნეველი რო არის, ხო? ნუ ზედა ნაწილი მაჩვენებს, რომ მე7-ა კლასში ვარ, მათემატიკა საგანში, ხო? ნუ საშუალო ამ სტატისტიკას მაჩვენებს, რა საშუალო ქულა დასწრება და ასე შემდეგ, ხო? ეხლა რო მე უნდა შევქმნა დავალება ამ კონკრეტული კლასისთვის, ხო?
მარჯვენა კუთხეში, ზედა ნაწილში არის დამატების პლუსის ღილაკი, რომ ვაწვევი გამოდის დავალების შესაქმნელი ფორმა. დავალებას უნდა მივცე სათაური, ხო, რაიმე სათაური. დავუშვათ, დავარქოთ. დიდოსტატის მარჯვენა. შემდეგ მოდის ველი ვადა, ესე იგი. ვადა, ანუ ის ეგრეთ წოდებული დედლაინი, ის ვადა, საბოლოო ვადა, როცა უნდა კონდეს მოსწავლეს ეს დავალება უკვე მზად. აი, კალენდარია ჩვეულებრივი, რომ ჩამოუშლით, რიცხვი უნდა ავირჩიოთ, ხო? აი, დავუშვათ, ავირჩიოთ 18.09. 2020 წელი, გასაგებია. შეტყობინება. შეტყობინება არის ნებაყოფლობითი. შეგვიძლია დააკონკრეტოთ, დიდოსტატის მარჯვენიდან დავუშვათ მეორე თავი უთხრობით. რაღაცა ესეთი მაპოტი შეიძლება ასისულელეს წერ, მაგრამ ნუ არაუშავს. მიბული ფაილის ატვირთვის შესაძლებლობა გვაქვს. ანუ თუკი რაიმე, არ ვიცი, სახელმძღვანელოში დავუშვათ, არ არის ეს ტექსტი, ან რაღაცა თქვენ გინდათ, რომ მაგალ შეგიძლიათ ნებისმიერი რა, ნებისმიერი, რაც დაგჭირდებათ, ფაილი აქედან ატვირთოთ უბრალოდ. და გაზიარება, მე უკვე მოდის მარჯვენა მხარეს გადმოვინაცვლოთ, ვისთვის არის ეს დავალება. აქ მე7 ა კლასის სიას შემოადგენლობას მარჩენეს მოსწავლეების. შემიძლია მე ამოვიღო ეს მონიშნები და დავტოვო 2 მოსწავლე, ან 1 მოსწავლე, ან დავტოვო დავუშვათ 4. ან ნუ იმ თავით ვერის ყველა მონიშნული და ყველას გაუგზავნის ერთდროულად, ანუ მთელ კლასს, ხო? და შემდეგ კიდე რა შესაძლებლობა მაქვს ქვევით უკვე. შემიძლია უბრალოდ დავაჭირო დამატების ღილაკს და ეს დავალება ჩაინიშნება. მოსწავლე ნახავს ამას და მშობელიც ნახავს ამას. შემიძლია ეს დავალება, თუ კი ამ დავალებას მე ხშირად ვიყენებ და ყოველწუთში ვარ შეოქმნა, ხო? სახელი ვარ დავარქვა, ფაილები არ ავტვირთო, რაღაც აქ ტექსტები არ ჩავწერო. შემიძლია შაბლონო შევინახო უბრალოდ. აი, ქარი შაბლონის დაბახსოვრების ღილაკი. დავაწყაპუნე, მოინიშნა, ჩაჯდა ეს ეგრეთ წოდებული ფიჩკა და ვაძლევ დამატებას. აი, ნახეთ, დავალებების მოდულში რო შევდივარ მეც და რო შევდივარ შესაბამისი ობიექტთან მოსწავლე და მისი მშობელი, დავალებებში გამოუჩნდებათ, აი ესე დეტალურად ეს ჩემი დარეგისტრებული დავალება. დათვალიერება შეიძლება აი ამ ღილაკით, დათვალიერების ქვეშ შესაბამისი ლოგოტიპით. ხო? და ნუ გასაგებია, წაშლაც შესაძლებელი არის. ჩემი კონკრეტული დავალების. მე მგონი არ არის ეს თური მოდული, საკმაოდ არტები მოდულია. კარგი, დავუბრუნდეთ ისევ კითხვებს. გამოდის ამ ინსტრუმენტის მართვა მოსწავლეებსაც და მშობლებსაც უნდა ვასწავლოთ. Ну, ეხლა თეორიულად, ესე იგი, რა ზოგადად ვებ ჩანაწერი, ეხლა ვებინარის იდება, მოსწავლის და მშობლის როლი, როგორც განახეთ დასაწყისში, არ არის დიდად განსხვავებული, ანუ ის მოდულები, რაც აქ არის, იმათი ნამაცი ნაწილი არის იქაც. ჩანაწერი პორტალ LG-ზე იდება ამ ვებინარების, როგორც გითხარით, ასევე იგივე პორტალზე იდება როგორც ვიდეო ტუტორიალი, ანუ ვიდეო სახელმძღვანელო კონკრეტულად აი რა ჩვენ მოდულები გავიარეთ. აი ამ მოდულებად დაყოფილი ვიდეო, ძალიან კარგად შედგენილი ვიდეო სახელმძღვანელო და ასევე სტატიკური ბეჭდური PDF ინსტრუქცია სახელმძღვანელოც იქნება პორტალ LG-ზე. მე მგონი დამატებით, მე მგონი საკმარისი იქნება, ანუ მშობლების და მოსწავლის მხარე გაცილებით უფრო ნაკლებია, ვიდრე მასწავლებლის. ეხა ისინი არ წერენ ნიშნებს, გაცდენებს, არ გეგმავენ რაღაც შემაჯამებლებს, აღდგენებს, სხვა რაღაცა ღონისძიებებს და ასე შემდეგ. ამიტომ მე მგონი ისედაც გაართმევენ თავს. მოსწავლეების და მშობლებისთვის ვებინარში, ხო? კი ბატონო, აქ პასუხიც გვაქვს უკვე გაცემული. კარგი, ამას პასუხი უკვე წერია. ეხლა არა რომ უწერია, მაშინ როგორ
დაუწერეო. თუ ხო, თუ გახსოვთ, ნუ უბრალოდ ეს სვეტი არის, სადაც დეფოლტად იმთავითვე წერია კი და იმ კის კონკრეტული მოსავლის გასწვრივ რომ დააწკაპუნებთ, გახდება ავტომატურად არა. დამატებითი შენახვა იქ აღარ არის საჭირო. კარგით, ესე იგი მე ხა მოვარჩევ ისეთ კითხვებს, სადაც ჩვენი მოდერატორების მიერ პასუხი არ არის გაცემული. Teams-ში უკვე მიცემულია დავალება, აქ როგორ გამოჩდება? მიუთითოთ, სად ნახონ დავალება თუ დავალების პირობა აუცილებლად გავიმეოროთო? Teams-ი, აი როგორც თქვი, Teams-ი და ჟურნალი არ არის ერთი და იგივე რა. Teams ჩვენ ხმარობთ სხვა დანიშნულებით, ჟურნალს აქვს თავის ძალიან კონკრეტული დანიშნულება. თუ მასწავლებელი ხმარობს ელექტრონულ ჟურნალს და ნუ უნდა მოიხმაროს, მაშინ დავალებასაც აძლევს ელექტრონული ჟურნალის მეშვეობით. ხო, ну ай გადაზუსტების შემდეგ დავაკონკრეტებ, რომ თუ იმ შემთხვევაში თუ სკოლა არის სრულად ონლაინ რეჟიმზე გადასული, მაგ შემთხვევაში შესაძლებელიაო Teams-იდანაც, როგორც Teams-იდან ასევე ჟურნალიდან, ანუ დუბლირება აუცილებელი არ არის. შესაძლებელია მხოლოდ Teams-იდან ან მხოლოდ ჟურნალიდან. თუ კი გასულო სკოლა არის მთლიანად გადასული ელექტრონულ სწავლების რეჟიმზე. ანუ ჟურნალი არის ელექტრონული. ტექნიკურად ყველა მონაცემი ერთ გვერდზე ვერ აისახება, რადგან არა, ბოდიშ პასუხს კითხულობდი მაპატიეთ. ჩემი სკოლის ელექტრონულ ჟურნალში ვარ შესული და კონკრეტულ მოსწავლეზე, რომელიც ბაზაში არის და მშობელიც მიბმულია, მიწერს წერილის მიწერისას, რომ რეგისტრირებული არაა. როგორ უნდა გაიარონ რეგისტრაცია? Ну, ესეთ შემთხვევაში თუ ეს ჩავთვალოთ, რომ არის რაღაცა ტექნიკური ხარვეზი და უბრალოდ ტექნიკური არა, ну, რაღაც შეიძლება ძალიან მარტივ რაღაცაში საქმე, რაზეც, ну, შეიძლება უცებ ვერ ხვდებიან. ანუ, ну, ბავშვში შობელზე ლაპარაკი, ჯობია რომ დარეკონ ცხელ ხაზზე, ну, ძალიან მარტივად გადაუწყვეტენ ამ პრობლემას. არ ამგონია რომ რეგისტრაციის პრობლემა იყოს მათ. შესაძლებელია რაღაცა დავუშვათ, ისე არ არის სკოლის მართვის საინფორმაციო სისტემაში და ნუ ამასაც გაარკვევენ. შემაჯამებლის აღდგენასთან დაკავშირებით აქვს კითხვა, სულ რამოდენიმე მოსწავლეს თუ აქვს აღსადგენი, როგორც მივხვდი, მხოლოდ იმ მოსწავლეებს მოუნიშნავთ. შემაჯამებლის აღდგენის შემთხვევაში თქვენ არ მოგიწევთ სწორედ იმ მოსწავლეების მოუნიშნავ, რომელსაც აქვთ აღსადგენი, იმიტომ რომ სისტემა ავტომატურად გამოგიჩენთ შემაჯამებლის აღდგენის რეგისტრაციის დროს მხოლოდ იმ მოსწავლეებს, რომელსაც აღსადგენი აქვს, სხვა უბრალოდ არ გამოგიჩენთ. ასე რომ ამ მოქმედების შესრულებაც არ მოგიწევთ. ზოგადად ისე არის, ძალიან კარგად არის ვალიდაციები, მინდა გითხრათ ამ ჩვენ სისტემაში. როგორც გითხარით, ესე იგი ერთის ხვე, რა თქმა უნდა, სკოლების მართვის საინფორმაციო სისტემასთან არის სრულად ინტეგრირებული. და ასევე მინდა ბარემ გითხრათ, რომ კალკულაცია, ხო, საბოლოო სემესტრული და წლის კალკულაცია, როგორც ნიშნების შეფასებების, ასევე დასწრების, აი 30%-იანი რომ არის, ხო, ის შემდეგაც მოსწავლე უკვე შეიძლება გავიდეს და გადის ექსტერნატის გამოცდაზე, ამასაც რა თქმა უნდა სისტემა აკეთებს თვითონ ავტომატურად თვლის და შესაბამისად ავტომატურად აიდენტიფიცირებს იმ მოსწავლეებს, დაუშვათ, რომელსაც აქვთ პირობითად 30%-ზე მეტი გაცდენა და იმ მოსწავლეებს არჩევს და უშვებს მე გამოცდაზე. მხოლოდ მათ, ანუ თქვენ აღარ მოგიწევთ პედაგოგებს ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად კალკულაცია, ხო, ჟურნალის დასწრებების და მოსწრებების. და შემდეგი, ანუ აქ შემაჯამებლის თანხლებ საბუთებს არ ვტვირთავთ, ანალიზი, რეკომენდაციები. შემაჯამებლის
არაფერი ასატვირთი არ არის, ნუ შესაბამისად არ ტვირთავ. კი, არ არის ასატვირთი ბრაუზერი შემაჯამებლის რეგისტრაციისას, ნუ შესაბამისად ამისი ასატვირთის აუცილებლობა ამ შემთხვევაში არ არის. ისე კარგი იქნებოდა წინასწარ ვწოდოთ და ის გულის აუცილებლობის შესახებ რომ გავასწორებდი წინასწარ პაროლს. ახლა ჭედავს საიტი და ვერ შევდივარ. ის გულში ალბათ გულისხმობთ ელექტრონულ ჟურნალს, ხო? ელექტრონული ჟურნალი ის გული არ არის, ის გული ცალკე არის. ელექტრონული ჟურნალი მასთან, როგორც უკვე ვთქვით, არის კავშირში, რა თქმა უნდა, არის სინქრონიზაციაში მასთან. ჩვენ ალბათ გულისხმობთ ამ შემთხვევაში ელექტრონულ ჟურნალს. Ну, принцип რა არის, აი, უკვე ვილაპარაკე აი ამ რაღაც დამხმარე საშუალებებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს. კი, რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, აი, უკვე დასაწყისში ვებინარის მე ვთქვი, რომ გეგმას უსვანაირი იყო, გეგმა იყო ეტაპობრივი, გეგმა იყო ინფრასტრუქტურის თანმდები ჩართვა სკოლების ამ ჟურნალში. უბრალოდ ნუ გასაგებია, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გაიძულა, რომ ფორსირება მოგვეხდინა ჩვენ ჟურნალის დანერგვის პროცესის. ამიტომ ну ძალიან წუხვართ ჩვენც ამაზე და ეს დასაწყისში თქვი რომ ну თქვენგანაც ველით რომ მაქსიმალურად გაგებით მოვეკიდოთ ამ ამბავს. აა პასუხები გაცემულია. საიტზე შესვლისას გვიწევს ვერ მოიძებნა მეურვე. რეალურად საიტზე შედის მასწავლებელი. როგორ მოვიქცეთ? აი, კარგად ვერ გავიგე სიმართლე გითხრათ. კითხვა კარგად ვერ გავიგე. თუ მასწავლებელი შედის მეურვე სადეძებს მეურვეს, კარგად ვერ გავიგე. იქნებ ცხელხაზე გადმორეკოთ და უფრო დააკონკრეტოთ კითხვა და ალბათ გაგცემულ პასუხს. მე უბრალოდ ვერ გავიგე კითხვის შინაარსი უკაცრავად. ძალიან გვაყოფილი ვარ, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ძალიან გვიხარია თუ გვაყოფილი ხართ. კარგი, ესე იგი, აი, ეხლა გვემატება და გვემატება, კითხვები უკვე 90-მდე ავიდა და ნუ იცით რა არის ქენი ზვირფასი დროც რო არ დავხარჯოთ ეხლა ასეთ რაღაცას ვიზოთ, მოდით აუცილებლად ყველა კითხვა იქნება ამოღებული, რომელიც თქვენ დასვით უკლებლი და მათზე პასუხი აუცილებლად ყველა მათზე პასუხს გამოგიგზავნით ელექტრონულ ფოსტაზე, რომელიც თქვენ თვითონ მიუთითეთ აი რეგისტრაციის პროცესში, ხო? ძალიან დიდი მადლობა აქტიურობისთვის. გისურვებ წარმატებებს. მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად არ უნდა გაგიჭირდეთ. მით უმეტეს თქვენგანს უკვე აქვს გამოცდილება დისტანციური სწავლების, ხო? იმ საშუალებების მართვა, რომელსაც თქვენ იყენებდით დისტანციური სწავლების დროს, დამერწმუნეთ, რომ ნამდვილად უფრო რთულია ვიდრე ამ ელექტრონული ჟურნალის წარმოება. თქვენ თვითონაც ამაში დარწმუნდებით. რა თქმა უნდა, ვეთანხმები თქვენ იმ ნაწილს, რომლებიც თვლიან, რომ ეს ძალიან სწრაფად ხდება ეს ყველაფერი და კარგი იქნებოდა თუ უფრო მეტი დრო გვექნებოდა ამისთვის. ეს არა მარტო თქვენთვის დამერწმუნეთ, რომ ჩვენთვისაც ძალიან კარგი იქნებოდა და ჩვენც უფრო მშვიდად ვიქნებოდით და თქვენც, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცადოთ, ჩვენ ასე ვთქვათ, ერთ ფრონტის ერთ ხაზზე ვართ და არც ჩვენგან და იმედი გვაქვს არც თქვენგან არ იქნება ძალისხმევა დაშურებული, რაღაცნაირად გავართვათ ამას თავი. Ну, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმედია, რომ დიდხანს არ გაგრძელდება დაუშვათ ეს დისტანციური სწავლების რეჟიმი და ყველაფერი თავის კალაპოტში ძალიან მალე ჩადგება. ამით დაგემშვიდობებით, გისურვებ წარმატებას, გისურვებ ჯანმრთელობას. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ვებინარში მონაწილეობისთვის. კარგად გრანდებოდეთ.